ფრენბურთში ევროპის ჩემპიონატის საკვალიფიკაციო ტურის მატჩს დღეს რუსთავის სპორტის სასახლე უმასპინძლებს. საქართველოს და ესპანეთის ქალთა ეროვნული ნაკრებების შეხვედრა 7 საათზე დაიწყება. ოფიციალური ვარჯიშის დასრულების შემდეგ ქართველ და ესპანელ სპორტსმენებს რუსთავის მერი შეხვდა და სამახსოვრო საჩუქრები გადასცა. განსაკუთრებული მადლობა გვინდა უთხრათ საქართველოს ფრენბურთის ეროვნულ ფედერაციას იმისთვის, რომ მოგვეცა შესაძლებლობა ჩვენს ახალგასწნილ ევროპულ თანამედროვე სპორტის სასახლეში მსგავს შეხვედრას უმასპინძლოთ და ასევე ჰქონდეს შესაძლებლობა, რომ განსაკუთრებული წარმატებები უსურვოთ ქალთა ეროვნულ ნაკრებს. მოხარულები ვართ, რომ ქალაქი რუსთავი მორიგე ევროტურნირის მასპინძლობს კონკრეტულად დღევანდელ დღეს საღამოს 7 საათზე შეგიძლიათ ქალაქ რუსთავში სპორტის სასახლეში მობრძანდეთ და ერთად გულშემატკივროთ ქალთა ფრენბურთის ეროვნულ ნაკრებს, რომლებიც ევროპის საკვალიფიკაციო მატჩს გამართავენ ესპანელების წინააღმდეგ წარმატებებს უშურვებთ ჩვენს ნაკრებს. ახლა გავდივართ მოსამზადებელ ეტაპს ევროპის ჩემპიონატის არჩევისთვის. გვაქვს პირველი თამაში ესპანეთის ნაკრებთან. მოლოდინები გვაქვს, მიუხედავად იმისა, რომ შარშან დაუმარცხდით, ვფიქრობ, რომ წელს უპირატესობა გვაქვს, რადგან ვთამაშობთ სახლში და ხალხის გულშემატკივრობა ყოველთვის ჩვენთვის დიდი მუხტია.